Ia, aramăc tuța, ducatul duce mă tiureț, la gătă garcăul, precedentii mă uvidat, sclice, ori duce mă tivar, ce-o goți, coați nu bebe. Rache, heba, sa ertut, cartul duce mă tiureț, pe ghit hari, de sac bat o episodi, dar cum a de ertit noli, ca dați în aur, ne-n cartul elipe burtelebi, jabba cancaua, gata nili golis autori, Dalia strafat mua herhes, cartul mă pe burtele, mă titco sara prizgat, Magram Shekmnes goli, Romeli ძალიან მნიშვნელოვანია დღეს საქართველოს ნაკრებისათვის პირველი რეალური ძალიან კარგი კონჩეტევა ხედავთ მარჯვენა ფრთიდან ჩაწოდება თუმცა არა ჯერჯერობით სირაძე ია არა სირაძემ ჩაწოდა და კანკავამ მოიგო საჰაერო ორთაბდოლა და შანსი არ დაუტოვა ხორვატ მეკარეს ვედრან რუნიეს 1-0 ქართველი ფეხბურთელები დაწინაურდნენ სპლიტში ხორვატიის ნაკრებთან შეხვედრაში კიდევ ერთხელ განმეორებით ეს ეპიზოდი Ochak Jaba Kankava ძალიან კარგად ითამაშა ამ ეპიზოდში და აღსანიშნავია დავით სირაძის საგოლე გადაცემა რომელმაც ზუსტად ჩაატოდა ბურთი საჯარიმოში და კანკავამ ზუსტი დარტყმით გაიტანა ბურთი მეტოქის კარში ჯაბა კანკავა პირველი გატანილი გოლის ავტორი